Gabunia Christi, Instagram Server, წარმოდგენილი Gabunia Christ 1. Instagram-ზე ვიღებ ხოლმე ძირითადად პროფილში ფოტოებს. ძალიან მიყვარს ჩემი პროფილი, წინდან გადაღებული ფოტოები არ მომწონს ჩემზე და აი ეს. ჩემი კონტენტი არის ვიდეოები და ფოტოები ასევე, მაგრამ ძირითადად ვიღებ ხოლმე ჩემს პატარასთან ერთად ვიდეოებს. Instagram-ზე ჩემი ფოლოვერების რაოდენობა გამოიწვია იმან, რომ დაახლოებით წელიწადზე მეტია, რაც მაქვს გასართობი აპლიკაცია TikTok-ი და იქ მყავს ძალიან ბევრი გამომწერი და შემდეგ უკვე Instagram-ზე გახდნენ ჩემი მიმდევრები.